Franz Holsterbach. You know that Georgia has hosted numerous championships in sports. Да, поле, многу се нема така тоа е спортули, понизерели, сенсија, Берлин, Дигерули, Сахелова, Мачакаке, Стасулит, да, а тоа зале е арматели. We are very. Зале мага до музе чајот. And I hope that this tournament, World Chess Cup tournament. Сахелита, утрато чуени сахи зале сајме до партнери кад. So I would like one. So we hope that this tournament will contribute for your side now. Challenging soccer as his companies, company soccer and its director, Mr. Mike Mamello, who support development. Okay, some of it, So I would like to greet you on behalf of the Georgian chess family, Sajibs, trainers, the arbiters, the judges. Un national sintonia general repetitia momolci sajadra ko olimpiadis tuis ძალიან კარგია რომ სოფლიო საუკეთესო ვარსკვლავი ჩამოდიან პირველი ნომრები ეს არის ერთგვარი საჩუქარი ჩადრაკის მოყვარულებისთვის საქართველოს კლავს სპორტული სამყაროს ცენტრია და მიხარია რომ ყოველწლიურად პარტიურად ჩვენ ახალი ტურნირებით ვამდიდრებთ ჩვენ საჩადრაკო ისტორია და სპორტული ისტორიას და ასევე მე და ჩვენ მოჭადრაკეებს წარმატებას რომ იმედია რომ წარმატებული დიასკვაზები და ასეთი დონის ღონისძიება ტარდება პირველად სოფლიო თასი, რომელშიც მონაწილეობს სოფლიოს მოქმედი ჩემპიონი მაგნუს კარლსენი, რეიტინგ ფავორიტები, პირველი 25 რეიტინგ ფავორიტი, ეს არის განსაკუთრებული მოვლენა. განსაკუთრებულია იმითაც, რომ მთელი თვე გაგრძელდება, მთელი სექტემბერი და მთელი სოფლიოს ყურადღება მოპყრობილი იქნება თბილისისაკენ, რადგანაც პარტიები გადაიცემა live ტრანსლაციის მეშვეობით ინტერნეტის საშუალებით და თბილისისკენ იქნება მომართული ყველა ყურადღება. ძალიან დიდი სანახაობელი ჩვენს გულშემატკივრებს, ასე რომ ყველას ულოცავ ამ ღონისძიების დაწყებას და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება ეტაპობრივი ღონისძიება, მითუმეტეს ჩვენ მოვალწევთ სოფლიოს საჭადრაკო ოლიმპიადა გველის. დღეს ნამდვილად, ასე ვთქვათ, ჭადრაკის ზეიმი დაიწყო ჩვენს ქვეყანაში. ჭადრაკის ცოცხალი ლეგენდები არიან ამ უძლიერეს შეჯიბრებაზე წარმოდგენილები და მე აუცილებლად ულოცავ ქართულ გულშემატკივარს. მე აუცილებლად შევეცდებ ჩემი მოწინააღმდეგე მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძლიერი მოჭადრაკეა ანიშ გირი, სოფლიოს ტოპ მოჭადრაკე არის, ასე ვთქვათ. მე აუცილებლად შევეცდები, რომ მოწინააღმდეგობა გაუწია, რა თქმა უნდა.